არქიმ მასშტაბური გამწვანების ინიციატივის ფარგლებში ქალაქ რუსთავს მარადმწვანე ხის ნერგები საჩუქრად გადასცა. ულამაზესი კედრისა და მაგნოლიის ხეები ეტაპობრივად რუსთავის სხვადასხვა ლოკაციაზე დაერგვევა. პირველ ეტაპზე ვაჟა-ფშაველას ქუჩის მიმდებარე სკვერში არქელებმა და რუსთავის მერიის წარმომადგენლებმა ერთად ნერგები სიმბოლურად საკუთარი ხელით დარგეს. ინიციატივას საქართველოში ნომერ პირველი დეველოპერული კომპანია სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ახორციელებს. კომპანიის მიზანია უძრავი ქონების დეველოპმენტთან ერთად ხელი შეუწყოს გარემოს გაჯანსაღებასა და ეკოლოგიაზე ზრუნვას. ვიმყოფებით რუსთავში, ჩვენთვის არქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ბუნებაზე ზრუნვა. ამიტომ დღევანდელი აქცია, გამწვანების აქცია, რომელიც გვაქვს ქალაქ რუსთავში, არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენთვის და ვიხარია, რომ მონაწილეობთ ქალაქ რუსთავის კიდევ უფრო გალამაზებაში და გამწვანებაში. ჩვენ არქი გადავცემთ 200,000 ლარის ღირებულების ნერგებს რუსთავის მუნიციპალიტეტს და ამით კიდევ უფრო ხელს შეუწყობ ამ քաղაქის გამწვანებას. კომპანია არქიმ გადმოგცა 200 ერთეული ხე-მცენარე. საზოგადოების ჩართულობა ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ეკოლოგიურ პროექტებში, ქალაქის გამწვანებაში და დღევანდელი დღე ამის კარგი მაგალითია. როგორც არქის გუნდის წევრი, მიხარია, რომ ვუერთდები გამწვანების ამ მასშტაბურ აქციას. გარემოზე ზრუნვა ყველას პასუხისმგებლობაა და მიხარია, რომ ერთად ჯანსაღ გარემოს ვქმნით.